მოგესალმებით, თქვენ ყურებთ Facebook Radio-ს. Ну, პირდაპირ უნდა ითქვას მეგობრებო, რომ ნაცკუკურებისა და მათი ანასხლეტების დაზავება ისეთივე მოყანყალებული იყო, როგორც თავად ნაცხუხულა. აი ხომ ვამბობდი არაერთ გზის, რომ არც მათი დაუბრება და არც მათი შერიგება სანდოობის შექმნას არ აღძრავს ჩემში. ესე იგი, ახლა რა ხდება? 10 რიცხვში ნაციონალურმა უძრაობამ და ევროსაქებმა ევროპის სახალხო პარტიის ინიციატივით ბუტე-ბუტე გაგებუტეს თამარს გაანების თავი და შერიგების ხელშეკრულება გააფორმეს. ხელშეკრულებას ხელი ევროპის სახალხო პარტიის ოფისში მოეწერა. აღნიშნული ხელშეკრულების ერთ-ერთი პუნქტის თანახმად, ხსენებული პარტიები კამპანიის დროს თავს შეიკავებდნენ ერთმანეთზე თავდასხმისგან. აქ აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება სულ 3 პუნქტისგან შედგება. აგერ არ გასულა 20 დღე და ჰა, ძვინვარე და ისტერიული ურთიერთგმობის მომსწრენი ვართ. კარგით რა მართლა და მართლა. კი, მაგრამ ამხელა ევროპის სახალხო პარტიის პრეზიდენტი ჯოზეფ დოლსი გარეგებთ და არა ქურდი სურენა. რაც ცირკი შაპიტო მოაწყვეთ ამ ევროპის თვალში, რომ საბოლოოდ დააჩაჩანაკავეთ ქვეყნის რეპუტაცია. თქვენ თუ მსოფლიო ისტორიკოსებისთვის პოლიტიკის სახალისო კომიქსების კრებულის მოსამზადებლად აკუჩებთ მასალას, თქვითე ბიჭო, თქვით და გავიცინებთ ჩვენს. ესე იგი, ახლა რა მოხდა? ჩვენი კი არა და ჩვენი რა შუაშია, ვისიც არის იმის საპრეზიდენტო კანდიდატი გრიგორი, იგივე გრიშკა ვაშაძე. Он же Гоша, он же Юрий, он же Гора, он же Жора. იმ ყოფებოდა რა კახეთში და ხდებოდა რა მის გულმხურვალე ადგილობრივ უამრავათას მხარდამჭერს? უცხოდ განაცხადა შემდეგი. უკვე შარშან ადგილობრივ არჩევნებში მომიწია მე მონაწილეობის მიღება ხუთაიში. აი, იმდენი ფული დახარჯეს, ისე გააყალბეს. მაგრამ ამ არც ვიცი რა უთხრა. ეხლა რო ძალიან ევროპულ საქართველოს რო ეძახიან თავისთავად, ხო? ხო, ყველაფერი უბედურება რომ მაგათი გაკეთებული არის და მე ეხლა გავიდნენ პარტიიდან და ვითომ ამაგონიათ რომ ხალხი დაავიწყდება. ეს უბედურება ის გაკეთებული იყო. შეცდომები და დანაშაულები. ხოხოხ. როგორ იციან ხოლმე კაცო ეს ძიძგილგადაბრალებითი განცხადებები? იცით რას მაგონებს ეს ვითარება? აი, ძაღლი რომ წრეებზე დარბის, საკუთარი კუდი რომ ექავება და რომ ვერ იჭერს. თუმცა ხო დარბის? Ну, ასეა თუ ისე, ამას ახლა ჩერგონავტების კნიაგინია თამარა ჟანადარკ ჩერგოლეიშვილი რანაირად გაატარებდა. ხო და დაიწყო და რა დაიწყო? ფანფარონმა გაასხა. ჟურნალისტებთან თხოვნა მექნება. ამ მამაკაც გრიგოლ ვაშაძეს ჩამოათვლევინოთ კონკრეტულად რა დაუვიწყარ უბედურებებს გულისხმობს. ომი? 7 ნოემბერი? პატიმრებთან არაადამიანური მოპყრობა? კერძო საკუთრების ხელყოფა? ტევე იმედის დარბევა? რუსული პასპორტი შეგანახინეს მანამდე, სანამ რუსებმა თავად არ წაგართვეს? კონკრეტულად ვის ადანაშაულებს ეგეც თქვას? გაიჩალიჩეთ ბატონო გრიგორი. ევროპული საქართველო გაიძულებდათ ორ რუსეთზე საუბარს და რუსეთის მოქალაქეობის შენარჩუნებას, სანამ კოლექტიური სლიზკა წაგართმევდათ, არა? მოგვიყევით. რუსეთში რა პოზიტიურ რესურს ხედავთ? ეგეც დაგვიზუსტეთ. თამარ ჩერგოლეიშვილი აქაც არ ჩერდება. იგი აკოპირებს თავის სოციალური ქსელის გვერდზე სტატიას რადიო თავისუფლების მიერ გამოქვეყნებულს, სადაც წერია, რომ გრიგოლ ვაშაძემ ბრიუსელის შეთანხმება დაარღვია. თან გულს ურთავს. გრიგოლ ვაშაძე, დადეთ რა ENM-ის მიერ სისხლიან 9 წელში ჩადენილი დაუვიწყარი დანაშაულების სია. ძალიან გვაინტერესებს რას გულისხმობთ. ალბათ პროკურატურასაც აინტერესებს. პატის ვცემ თქვენს სიტყვის თავისუფლებას. მიეცით მას გზა ფართო. დედა რა იყო ეს, ა? მაგენ ერთმანეთს რო და ხომ გითხარი? ნამდვილია? გაჩერდი ერთ სუკაცი ხარ. Ну, ასეა თუ ისე მეკობრებო. ეს ყველაფერი არის შედეგი. შედეგი იმ შიქთავს ისა, რაც ამ ყაიდის სუბიექტებს ავსებს. შეგდა ძიძგილაობა და ხმამაღალი ყეფა მიკროფინიებს, ანუ პატარა დაკომპლექსებულ ძაღლუკებს ახასიათებთ. კომპლექსია ეგ, მეტი კი არაფერი. სდუღს ახლა მათში ეს ბინძური ინფორმაციები გადმოსვლის პირასაა და კაციშვილი ვერ ხვდება რომ დუღილის დროს ან ცეცხლს უნდა მოუკლო, ან თავსახური მოხადა ჭურჭელს. იყვნენ ახლა ასე დაზავებულნი და აფქვიონ სიმართლენი საკურველნი ერთურცზე. იცით მეგობრებო, ერთი პატარა ამბავი მახსენდება. პიკასოს აქვს დაწერილი ძალიან ცნობილი ტილო გერნიკა, რომელზეც ასახულია გერმანიის ლუფტვაფეს მიერ ქალაქ გერნიკის დაბომბვა. ამბობენ, რომ 1940 წელს პიკასო გამოიძახეს გესტაფოში, პარიზში. საუბრის თემა ეს ნახატი იყო. მას კითხეს: ეს თქვენ გააკეთეთ?
რასაც მხატვარმა ფიქრის გარეშე უპასუხა. არა, ეს გააკეთეთ თქვენ. ხოდა, ნაცხოხულელებო, რა განსხვავებაა ვინ რა გააკეთა? ეს ხომ თქვენ გააკეთეთ. კარგად ბრძანდებოდეთ? მომავალ Facebook რევიუმდე.